გაძინებაზე ამ გონჩა. დღეს 2200 საჯარო სკოლაში დაიწყო სწავლა. სკოლები შეხვდნენ მრავალი სიახლით, მათ შორის ერთ-ერთი არის პირველკლასელებისთვის უკეთეს გადაცემა, ასევე არის გაზნილის ფასები პედაგოგებისთვის, არის ახალი სახელმძღვანელოები, კიდევ მრავალი სიახლე, მათ შორის 400 საჯარო სკოლაში გარემ 400 საჯარო სკოლაში გარემონტდა სველი წერტილები, დერეფნები, კლასები, დაურიგდა თან სკოლებს ლეფები, დაფები და ასე შემდეგ. უკვე საჯარო სკოლები მზად არიან სასწავლო წლის დაწყებისთვის.